სტიქია გურიაში დიდთოლობას მსხვერპლი მოყვა ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ კონჭკათში დაღუპულია 60-ლამდე მამაკაცი. ურთულესი ვითარება რეგიონის მასშტაბით. სოფლების უმეტეს ნაწილში რთული მეტეოროლოგიური პირობების და თოვლის მაღალი საფარის გამო სპეცტექნიკა მისვლას ვერ ახერხებს. მოსახლეობა დახმარებას ითხოვს. დაზიანებულია სახლები, შეწყვეტილი ელექტროენერგიისა და ბუნებრივი აირის მიწოდება. არის სასმელი წყლის პრობლემაც. თეა აბსარიძე შემოგვიერთდება ბოლო ინფორმაციით. პირდაპირ ეთერში თეა გისმენთ. დიახ, დიდთოვლობას მსხვერპლი მოყვა გურიაში, გუშინ გვიან ღამით სოფელ კონჭკათში გარდაიცვალა მამაკაცი. წინასწარი ინფორმაციით იგი გრევისას გარდაიცვალა. სოფელ კიკეთში კი ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში მეზობლებმა დაინახეს, რომ დაინგრა სახლი და იციან, რომ იქ მამაკაცი ცხოვრობს, თუმცა ამ დრომდე ამ ადგილზე მისვლა შეუძლებელი ხდება და შესაბამისად ამ მამაკაცის შესახებ ინფორმაცია ამ დრომდე უცნობია. სოფელ შრომაში გუშინ თოვლის გაწმენდისას სიმაღლიდან გადმოვარდა მამაკაცი, იგი მრავლობითი დაჟეჟილობით იმყოფებოდა და სასწრაფოდ საჭიროებდა კლინიკაში გადაყვანას, თუმცა რამდენიმე საათის განმავლობაში ამ ადგილამდე მისვლა ვერ მოხერხდა. ადგილობრივებმა საკუთარი ძალებით შეძლეს გზის გაწმენდა და მამაკაცი სასწრაფომდე საკაცით მიიყვანეს. გურიაში დღეს უამრავია ასეთი ისტორია. რეგიონის მასშტაბით კვლავად რჩება სოფლები, სადაც არ არის შუქი, არ არის გაზი, წყალი, ინტერნეტი. მოსახლეობა ხელისუფლებას დახმარებას თხოვს. სოფლებში მოსახლეობას ამოეწურა საკვები, მარაგი, მედიკამენტები, ისინი შველას ითხოვენ. ბევრ სოფელში ამ დრომდე შეუძლებელია გადაადგილება. ადამიანები ჭიშკრამდეც კი ვერ ახერხებენ მისვლას. ბევრი სოფლიდან გუშინ მოქალაქეთა ევაკუაცია გახდა საჭირო. ეს ადამიანები ნათესავებთან გადანაწილდნენ, მათი ნაწილი კი სასტუმროებში გადაიყვანეს. ხელისუფლების ინფორმაციით უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს გზების გაწმენდითი სამუშაოები. ცენტრალურ გზებზე სპეციალური ტექნიკა წმინდავს გზებს, ხოლო შიდა გზებზე იყრება ტექნიკური მარილი, თუმცა ეს არასაკმარისია. თოვლი უწყვეტ რეჟიმში თოვა უწყვეტ რეჟიმში გრძელდება და თოვლის საფარი კვლავაც იდება. ბევრ სოფელში თოვლის საფარმა 2 მეტრ ნახევარსაც გადააჭარბა. ხელისუფლება მოსახლეობას სიფრთხილისაკენ მოუწოდებს. თოვლი ისევ მატულობს. სახურაები ბევრ ადგილაში ჩავარდა, გამოუვალი მდგომარეობა, ხალხი ვერ მიდის რომ დაჭირდეს, მიხმარება გაწმენდითი სამუშაოები ცოტა იმათან შეფერხებული არის. ძირითადად ახლა შუქი მოვიდა, გაზი ფუნქციონირებს, რაღაცა არის ჩართული არის გაზიც და ყველანაირად ცდილობენ, მაგრამ ეს არ არის საკმარისი კიდე ამისათვის. ამიტომ მეტი გვჭირდება, მეტი ყურადღება გვჭირდება. სოფლებში არის ძალიან ცუდი მდგომარეობა, თვითონ შრომაში ზემოთ გზა გაუკვალავია, ხალხს უჭირს მოძრაობა, გადაადგილება სასწრაფო ვერ ადის, ნაძვები ჩამოსაბელია, ხაზები დამჟარია ხაზებზე და ამიტომ უნდა ამ ხრივ ცოტა მეტი ყურადღება უნდა იყოს. გზა არ გვაქვს, კვალი არ გვაქვს, რა ვიცი, საჭმელი არ არის, სასმელი არ არის, არაფერი, რა ვიცი, უჭირს ხალხს ძალიან. ავადმყოფებია ბევრი და რა ვიცი, ძალიან სერიოზული პრობლემები გვაქვს, რა. მანქანა არ მოძრაობს ძირითადად, რა, არცად. ფეხით დავდივართ, იმასაც ვერ ვაკეთებ ვერანაირად სახლებზე დავდივართ და რა ვიცი მე. ასე რომ ვაკეთებთ, რომ ხავს რაღაცა დახმარება გაუწიოთ, მაგრამ ვერ ვშვებთ ფიზიკურად. ძალიან დიდი პრობლემებში ვართ, რა ვთქვა. გამგებელი ყველანაირად ცდილობს, რომ დაგვეხმაროს, მაგრამ ვერ გამოდის ფიზიკურად გარეთ. წყალი არ არის. შუქი არ იყო, გაზი არ იყო, შუქი და გაზი მოვიდა, მაგრამ ეს მარტო არ შველის. ხალხი შრომაში და უმფარელში და იმაში ჩარჩენილი არის, ბევრი სახლები დაიშალა, საჭმელი არა აქვენ, სასმელი არა აქვენ, წამლები არა აქვენ, გზა არა აქვენ, ვინმე რომ გახდეს ღამის 2 საათზე, ღამის 3 საათზე, ცუდად, არავინ პატრონი არ არის, კვალი არ არის, რომ სასტრაფომ წაიყვანოს ხალხი და ძალიან დიდ პრობლემებში ვართ. სოფლებში ერთი ტრაქტორმა ხომ უნდა გაიაროს და ხომ უნდა გააკეთოს საქმე, არანაირი პატრონი არ ყოფ. უმძიმესი მდგომარეობაა, ინტენსიური თოვა, მიუხედავად იმისა, რომ ტექნიკის მობილიზება, ანუ თავიდან რეგულირებული ყო ვერანაირი ტექნიკა ვერ მუშაობს, ქინის საბურავებიანი ტექნიკის გარდა, არის თოვლი ადგილები, სადაც ფიზიკურად ესენიც ვერ ერევა ამ სიტუაციას, მოსახლეობა ითხოვს შველას, მაქსიმალურად ვცდილობთ, მაგრამ არის ადგილები, სადაც კომუნიკაციას ვერც ვამყარებ და ვერც მივდივართ ადგილებს. თოვა გრძელდება ინტენსიურ რეჟიმში და ამ ეტაპზე გვაქვს ეს ვითარება. სხვადასხვა ადგილებში, აცანაში, აკეთში, მამათში, ჩოჩხატში, ნიბზიანში, სუფსაში, მაღელეში, ყველა ადმინისტრაციულ ერთეულში არის სახლები, სადაც ჩამონგრეულია. ზოგი ჩარეული ცარიელი იყო, ზოგი ცხოვრობდა. ტექნიკა მუშაობს, მაგრამ აი ივსება, გაწმენდილი გზა ხელახლა გასაწმენდი ხდება.
სოციალურ ქსელში შეიქმნა სპეციალური ჯგუფი მოხალისეები გურიაში ადამიანების დასახმარებლად მზადყოფნას გამოთქვამენ. რაც შეეხება სასკოლო სააღმზრდელო პროცესს, იგი კვლავ შეწყვეტილია ოზურგეთში, ლანჩხუთსა და ჩოხატაურში. სპეციალური სამსახურები საგანგებო რეჟიმში აგრძელებენ მუშაობას. გმადლობ თეა აფსარძე საუბრობდა ღია ეთერში.